Americeli congresmenebi sakartvelostvis NATO-s tsevrobis samokmedo gegmis minichebas ucheren mkhas. Ganzkhadebis tekst, romelsats khels 42 congresmeni atsers, sakartvelos sagareo utsqeba avtseleps. Congresmenebi sheertebuli shtatebis sakhmtsipom divans mimartaven da moutsodoben mas mchidro tanamshomloba gaagdzelos NATO-s aspirant kveqnebtan. Kerzot sakartvelostan, Makedoniastan, Montenegrosa da Bosnia-Hertsegovinastan, aseve tsentraluri da aghmosavlet Evropis sva kveqnebtan, romlebsats sheertebuli shtatebis და ნატოსთან ახლო ურთიერთობის დამყარება სურთ. Ჩვენ მოვითხოვთ მიმდინარე წლის სამიძე მონტენეგროსა და მაკედონიის ჩრდილო ატლანტიკურ ალიანსში გაწევრიანების მხარდაჭერას. ბოსნია-ჰერცეგოვინისთვის ნატოს წევრობის სამოქმედო გეგმის განხორციელების პროცესში მიღწეული პროგრესის ხელშეწყობას და საქართველოსთვის წევრობის სამოქმედო გეგმის მინიჭებას. Ჩვენ მტკიცედ გვჯერა, რომ ასპირანტი ქვეყნების აღნიშნული ჯგუფის ნატოში გაწევრიანების პერსპექტივა უზრუნველყოფს დემოკრატიული ინსტიტუტების გამტკიცებას და დემოკრატიული ფასეულობების დამკვიდრებას და გააძლიერებს სტაბილურობასა და უსაფრთხოებას რეგიონში. Კონგრესმენები ხაზს უსვამენ იმას, რომ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა და მოკავშირეებმა მიაღწიეს უკვე იმ კონკრეტულ ნიშნულს, როდესაც აუცილებელია იმ მექანიზმების ამოქმედება, რომლებიც უზრუნველყოფს ნატოს მომავალს არსებული გამოწვევების პირობებში. Საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრმა კონგრესმენთა წერილს საქართველოს სერიოზული მხარდაჭერა უწოდა, თუმცა ისიც აღნიშნა, რომ თბილისს ნატოს მომავალი სამიტისგან მაპის მინიჭების კონკრეტული მოლოდინი არ აქვს. Im congresmenebis natsiltan, romlebits khels atseren am tserils mimartsuls batoni kerisadmi, chven shekhodra konda Munchenshi premierministri mat shekhda, iqo daakhloebit 20 katsiani delegatsia senator John McCainis khemtsvanelobit. Am shekhodris mere zalyan male aseti tserilis gamokveqneba, chven migvachnia akhali khelisuflebis sakartvelos zalyan seriozul mkhardajerat da imedi gvaqs rom im sulisqvetebit rogoritats aris წერილი ეს წერილი ჩატარდება ნატოს სამიტი. Ჩვენ ყოველთვის ვამბობდით, რომ ნატოს 2014 წლის სამიტზე ველოდებით საქართველოს მიერ მიღწეული პროგრესის აღიარებას, მაგრამ არ დაგვიკონკრეტებია ჩვენი მხრიდან, თუ რა შეიძლება იყოს ეს პროგრესი. Ჩვენ ამას არც ახლა არ ვაკონკრეტებთ, მაგრამ ის, რომ ამერიკის კონგრესის ძალიან სოლიდური შემადგენლობა, ძალიან ცნობილი კონგრესმენების სახით მხარს უჭერს საქართველოს შემდგომ ინტეგრაციას ნატოში, არის ჩვენთვის ძალიან დიდი მხარდაჭერა. კონგრესმენების ინიციატივას მიესალმა საქართველოს პრეზიდენტი. Მე უაღრესად გამეხარდა ცნობა ამ წერილის გამოქვეყნების თაობაზე. Კარგი არის, რომ ამას არც ერთი წამით არ ჩერდება ამაზე მუშაობა და ჩვენი მეგობარი კონგრესმენები ამას ყოველდღიურად აკეთებენ და ესეთ ინიციატივის ფორმას აძლევენ. Მე იმედს გამოთქვამ, რომ ნელ-ნელა ეს სულისკვეთება, რაც არის ჩემი აზრით უაღრესად სწორი, ჩემი აზრით უაღრესად მომგებიანი, არა მარტო საქართველოსთვის, არამედ მთელი რეგიონისთვის, სულისკვეთება, რომელიც გადაწყვეტს ბევრ პრობლემას ჩვენს რეგიონში, რომ ეს სულისკვეთება იქნება გაზიარებული არა მარტო შეერთებული შტატების, არამედ ჩვენი სხვა მეგობარი ქვეყნების მიერაც. კონგრესმენების წერილი შეაფასეს საპარლამენტო უმრავლესობისა და უმცირესობის წარმომადგენლებმა. Ნუ ვიქნებით სულსწრაფი, ნუ გავაჩენთ მოლოდინებს საზოგადოებაში, იმიტომ რომ ეს მოლოდინები არ არის კარგის მომტანი თითოეული ჩვენთაგანისთვის. ჩვენ უნდა ვიმუშაოთ ამაზე, თითოეულმა ჩვენთაგანმა და გვესმოდეს, რომ თითოეული მოქალაქის თანამონაწილეობა დემოკრატიული პროცესების გაძლიერებაში არის მათი მხრიდან ერთი აგური ნატოში გაწევრიანებისთვის შემდგომი ეტაპზე გადასვლისთვის. Კარგია, რომ არიან სენატორები და ეს ადრეც იყო და არიან ადამიანები, რომლებიც მართლაც ლობირებას ახდენენ საქართველოსას იმ კუთხით, რომ მაპის მინიჭება რაც შეიძლება სწრაფად მოხდეს. Მე ვფიქრობ, რომ ეს არის საერთო ინტერესი, რომელსაც ჩვენ აუცილებლად უნდა ერთიანი ძალებით ამ ყველაფერზე მუშაობდეთ. თუმცა აქვე მინდა ვთქვა, რომ ასევე საგარეო პოლიტიკაში უნარობით, რასაც ხელისუფლება იჩენს, კითხვის ნიშნის ქვეშ ძალიან ბევრი საკითხი დგას და ძალიან ბევრი პრობლემა წარმოიწევს, განსაკუთრებით სოჭის ოლიმპიადის შემდეგ.